ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და პირველი კითხვა იქნება გუშინ განვითარებულ მოვლენასთან დაკავშირებით პრემიერმა პრეზიდენტს მიმართა ულტიმატუმით მისცა 3 დღე რომ მიიღოს და განაცხადოს თავისი საბოლოო გადაწყვეტილება საკონსტიტუციო ცვლილებების გამოყენებასთან თავისი უფლების გამოყენებასთან დაკავშირებით. თუ შეგიძლიათ რომ ახსნათ რამდენად სწორია ესეთი განცხადება მით უმეტეს მაშინ, როდესაც ურთიერთობები ისედაც დაძაბული არის პრემიერს და პრეზიდენტს შორის. მართლაც 26 თებერვლის დილა დაიწყო აქტიური განხილვით იმ ტექსტისა, რაც პრემიერ-მინისტრმა გაუგზავნა პრეზიდენტს და როგორც ყოველთვის პრაქტიკულად ყველაფერში აზრები იყო განსხვავებული თავად შინაარსის მიმართ და მოლოდინი კი ყველას საერთო ჰქონდა, რომ კაფეო პასუხი შეიძლება ყოფილიყო პრეზიდენტისგან ამ მიმართვაზე. ხა ძნელია უწოდო ულტიმატუმი თემას, რომლის ირგვლივაც უკვე თვეზე მეტია მიმდინარეობს მოლაპარაკებები, როგორც პარლამენტის, ასევე იგი პრემიერ-მინისტრის დონეზე და ამავე დროს ჯერ კიდევ მთავარ კითხვაზე პასუხი გაცემული არ არის. არის მცდელობა, რომ იმდენად გაფართოვდეს განსახილველ საკითხთა წრე, რომ პრაქტიკულად შეუძლებელი გახდეს რაიმე ტიპის კონსენსუსამდე მისვლა. საკითხი კი თავისი სიმწვავით უპირველეს ყოვლისა ახასიათებს ერთ მუხლს კონსტიტუციის, რომელიც 2004 წლიდან ჩემის აზრით მხოლოდ სირცხვილს თუ მატებს ჩვენს კონსტიტუციას, რადგან ასეთ უფლებას არც ერთი ხელისუფალი დემოკრატიულ ქვეყანაში არ ჩაიწერს კონსტიტუციაში, რაც დღეს ქართულ კონსტიტუციას ახასიათებს და შეეხება პრეზიდენტის უფლებას შექმნას მთავრობა პარლამენტის აზრის გაუთვალისწინებლად. სწორედ ამაზეა საუბარი და ჩვენს ბევრ თანამოქალაქეს რატომღაც მიაჩნია, რომ საკითხი ეხება მთავრობის დათხოვნის უფლების უარყოფას. არა ბატონო, არავინ დაობს იმაზე, რომ პრეზიდენტს უნდა ჰქონდეს უფლება მთავრობის დათხოვნის, მაგრამ მას არ უნდა გააჩნდეს პარლამენტის გარეშე საკუთარი უბის სიგნაკში ჩაწერილი ხალხთა სიის სახით დანიშნოს ახალი მთავრობა. ეხლა, როდესაც ძალიან კაფიოდ მოკიდვის გარეშე პრემიერ-მინისტრი სვამს კითხვას, მზად ხართ თუ არა, რომ ამოვიღოთ ეს მუხლი ქართული კონსტიტუციიდან. ამას ასეთი კითხვით გაბრაზებული ადამიანი უპასუხებდა ან დიახ, ან არა. ასეთი მოლოდინი არ ყოფილა, რადგან კონკრეტიკა ყოველთვის მეტი პასუხისმგებლობის ნიშანია და ჩვენ მოვისმინეთ პასუხად საკმაოდ ხანგრძლივი შეხვედრა მიხეილ სააკაშვილის ჟურნალისტებთან, რომელიც დაიწყო დამაიმედებლად, გულისხმობ იმას, რომ მან ბოდიში მოიხადა ჟურნალისტების წინაშე, რომელთაც, როგორც თვითონ თქვა, ზემოდან უყურებდა წლების განმავლობაში. თავისთავად ოპტიმიზმის საფუძველი შეიძლება ყოფილიყო ასეთი შესავალი, რომ არა თვითონ ძალიან მძიმე ტექსტი, რომლითაც გრძელდებოდა ეს შეხვედრა და მოვისმინეთ ჩვენ არც თუ სოლიდური, უпростоრად რაიმე ტიპის სოლიდურობას მოკლებული ტერმინოლოგია, რომელიც არ შეშვენის არც პრეზიდენტს და არც ქვეყანას. დავწმუდით კიდევ ერთხელ, რომ უჭირს ბატონ პრეზიდენტს გამოვიდეს იმ შოკიდან, რაც მას 2008 წელს დაეუფლა. ეს გასაკვირით შეიძლება არ უნდა იყოს, მაგრამ ობიექტურობაში და
რაიმე ტიპის სანდო ინფორმაციის წარმოჩენაში სამწუხაროდ მას ვერ ესე იგი დავადანაშაულებთ, რადგან ძალიან ბევრი ფანტაზია იყო ჩაქსოვილი, საერთოდ არნახული თემა იყო ქართული ბანკების მიყიდვა რუსული ბანკებისთვის. პირველად მოვისმინეთ ბატონი პრეზიდენტისგან, რომ იგი უარყოფითად ეკიდება რუსული კაპიტალის შემოსვლას საქართველოში. არ ვიცი როგორ შეთანხმდება ის თავის ფავორიტ მერაბიშვილთან, რომელიც წინა პარლამენტის ბოლოს ხდომებზე საუბრობდა იმაზე, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რა მოხდა თუ რუსული კაპიტალის შემოვა საქართველოში. ბანკების ყიდვაზე იყო დიახ საუბარი, მაგრამ საუბარი იყო მტკნარ სიცრუეზე. ხო, აი გავაიგივებთ კი ბატონო ინვესტიციას და ბანკის შეძენას, მაგრამ როდესაც თემა აბსოლუტურად თითიდან გამოწოვილია და თანაც პრეზიდენტი არ წუხს იმით, რომ შეცდომა მოუვიდა, ის ულოცავს საქართველოს ბანკის ხელმძღვანელს, რომ ეს თურმე ასე არ არის და ახლა ბრალსდებს ეროვნულ ბანკს, ვისგანაც მიუღია ეს ინფორმაცია. თანაც ამატებს, რომ TBC ბანკის შესახებ ეს ნამდვილად ვიცი, რომ ასეა და ალბათ მოკლედ რაღაც სხვა. შემდეგ TBC ბანკმაც უარყო ასეთი ბრალდება და მივიღეთ რა? მივიღეთ სინანული და მე პირადად შემებრალა ადამიანი, რომელიც ასეთი ძლიერი ფსიქოლოგიური დატვირთვის ქვეშ არის, რომელსაც აღარ ძალუც რეალურად მართოს ქვეყანა, რომელიც თავისთავად ძალიან რთული სამართლია ასეთ ვითარებაში, რომელშიც დღეს ვართ და საუბარი იმაზე მიიწევს მას სადილად პრემიერი თუ არა, რომ გაგრძელდეს მოლაპარაკება, არც თუ სერიოზულ თემად მიმაჩნია, რადგან მიმართვა პრემიერის იყო ძალიან კონკრეტული და მკაფიო, რათა პრეზიდენტს ხმამაღლა ეთქვა ან ხო, ან არა იმ საკითხზე, რომელიც ასე აქტუალურია დღეს არა მხოლოდ ხელისუფლებისათვის. ნებისმიერ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები, ჩვენ უნდა შევეცადოთ, რომ შევინარჩუნოთ იგი მთლიანად საზოგადოებაში განწყობა ოპტიმიზმისა და ასეთ ვითარებაში მოხერხდეს რამენაირად უმტკინებლად გავლა ამ პროცესების და უთავბოლო მოლაპარაკებები ამ თემაზე, რომელიც თანდათან იხუნძლება სხვადასხვა პირობით ხან ერთი და ხან მეორე მხრიდან, არ ამგონია, რომ მარტის ბოლოსთვის რაიმე პოზიტიური შედეგის მომტანი იყოს. ამდენად ჩვენ ვიცით პრემიერ-მინისტრის პოზიცია, ვერ გავიგეთ პრეზიდენტის პოზიცია. თუმცა ადამიანი, რომელიც მტკნარ სიცრუეს აცხადებს და ცილს წამბებს ორ წამყვან ბანკს და მათ ხელმძღვანელობას და ამის გამო წუხილს არ გამოთქვამს, რასაკვირველია, ვერ იქნება ის სანდო წყარო დღეს ხოს იტყვის თუ არას, რომ სწორედ ასე მოიქცევა მაშინ, როცა ამის უფლებას მას მისცემს მის მიერ შეკერილი კონსტიტუცია. უმცირესობა აცხადებს, რომ ეს ამ უფლებას პრეზიდენტი ერთადერთ შემთხვევაში გამოიყენებს, თუ ახალი ხელისუფლება წავა ანუ შეეცდება რუსეთში დააბრუნოს საქართველო. წინააღმდეგ შემთხვევაში ყველა ერთხმად, მათ შორის პრეზიდენტმა არაერთხელ აღნიშნა, რომ ის არაპირებს ამ უფლების და არაპირებს ხელის შეუშალოს ახალ ხელისუფლებას. რამდენად არსებობს საშიშროება და თუნდაც პრემიერის მხრიდან ესეთი დაჟინებული მოთხოვნა, რომ 3 დღეში გასცეს პასუხი, რამდენად დევს ამ მოთხოვნაში ქვეტექსტი, რომ შემდეგ უკვე ის გახდება თავისუფალი სრულიად და იმოქმედებს ისე, როგორც მას მიაჩნია საჭიროდ. მით უმეტეს კითხვები ახალი ხელისუფლების მიმართ აი ამ რუსეთთან ურთიერთობაში დღემდე არსებობს. მე მგონი ზედმეტად გააქტუალურებულია ეს თემა და არანაირი ნიშანი იმისა, რომ საქართველოს უნდა შეიცვალოს
საგარეო პოლიტიკური ორიენტაცია არ არსებობს. მესმის რომ არის ძალიან დიდი სურვილი რომ რაიმე კონკრეტიკა ახასიათებდეს ასეთ ეჭვებს. ნაციონალური მოძრაობისთვის ეს არის ყველაზე მთავარი თემა, რადგან იგი უპირველეს ყოვლისა მიმართულია არა საქართველოს მოსახლეობისკენ, არამედ იმ გულუბრყვილო საზღვარგარეთელი კოლეგების მისამართით, რომელთაც რასაკვირველია, სულაც არ მოსწონთ შესაძლებლობა, რომ საქართველო იყოს რუსეთზე ორიენტირებული და რუსეთზე დამოკიდებული. ასეთი საშიშროება უპირველეს ყოვლისა იმიტომ არ გახლავთ ჩვენს ქვეყანაში, რომ არც ერთი პოლიტიკური ძალა ცალკე ასეთ ვექტორებს არ ცვლის. ეს მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას შეუძლია მიივიწყოს ხალხი როგორც სუბიექტი ძალაუფლების. ხალხმა საკუთარი ნება რომ გამოხატა შარშან ოქტომბერში, როგორც ჩანს, მას მოუწევს კიდევ არაერთხელ დააფიქსიროს საკუთარი ნება. აი ასეთი ვითარება უფრო კაფიო გახდება აპრილის დასაწყისიდან, მას შემდეგ რაც პარლამენტი ავად თუ კარგად გაივლის ამ ზღუდეს და იმის მიხედვით რა შედეგი დადგება, სწორედ საქართველოს მოსახლეობა იქნება ის სუბიექტი, რომელიც ძალიან კაფიოა საკუთარ ხედვაში. ეს არც ნაციონალური მოძრაობის დამსახურებაა და არც ქართული ოცნების, ქართველი ერის სწრაფვა ევროპული და დასავლური ღირებულებებისადმი, ამას თავადაც ბრძანებენ ხოლმე კიდევ კარგი, ამიტომ ნურავინ ჩათვლის, რომ რომელიმე ცალკე აღებულ პოლიტიკურ ძალას შეუძლია ასეთი ვექტორის შეცვლა. ეს მიმართულია მხოლოდ გულუბრყვილო მიამიტი ან რაიმე სხვა მიზეზით უახლოესად დაახლოვებულ პოლიტიკოსებზე იმავე ევროპიდან თუ ამერიკიდან. ამიტომ ვერ გავიზიარებ რაიმე ტიპის საფრთხეს ასეთი დაახლოებისა, ხოლო თუ ქართული ღვინის შესვლა რუსულ ბაზარზე ეს არის ნიშანი რუსეთთან შეერთების, უკაცრავად ამაზე შეგვიძლია შემდეგ დილამდე ვიკამათოთ. დასაკვირველია, მთავრობის კონტროლი არ იყო პრიორიტეტი ამ პარლამენტის მხრიდან ამ კონსტიტუციის ავტორებისთვის. დიდი ალბათობით, სწორედ პრემიერ-მინისტრობისთვის ემზადებოდა ბატონი სააკაშვილი შემდგომი წლებისათვის და ამდენად თავიდანვე ყოფილი ოპოზიცია აპროტესტებდა იმ ბერკეტებს, რომელიც პრაქტიკულად ცხადდებოდა ხელშეუხებლად და ძლიერად ამ ახალ კონსტიტუციაში, მაგრამ რეალობა ცოტა განსხვავებული იყო. რაც შეეხება პრეზიდენტის ვალდებულებებს მომავალი. აი ხარ უნდა შეიცვალოს ამ პარლამენტთან უნდა შეიცვალოს ხოხარ საქმეში, რა უფლება, როგორ ეძება უფლებები მთავრობაზე კონტროლის პარლამენტს. პარლამენტს ეხლა რა პროექტი აქვს, არ ვიცი, მე ვიცი ის რაც დევს ახალ კონსტიტუციაში, რომელიც ნაწილიც უნდა ამოქმედდეს, მაგრამ გაუგებარია რა ნაწილზე უნდა იყოს საუბარი და რომელზე არა. ფიქრობ, ნაადრევია საერთოდ ამ თემაზე საუბარი და მივიყვანოთ ეს ციკლი ოქტომბრამდე იმ კონსტიტუციით, რომელშიც ვარსებობთ, რომ კიდევ უფრო მეტი გაუგებრობა, არეულობა და წინააღმდეგობა არ გამოიწვიოს ამან. ეხლა თუ
თუ დაიწყო რომელიმე საკონსტიტუციო მოდელიდან სასურველი მუხლების ამოკენკვა და მათი ჩანერგვა ესე იგი უკვე წარმავალ კონსტიტუციაში მე მგონი ეს უფრო არა რეალურ გარემოში მოგვახველებს ამიტომ ჩავთვალოთ რომ უკვე არც იმდენი ხანია საპრეზიდენტო არჩევნებამდე დარჩენილი არჩეულ იქნას სასურველია პრეზიდენტი საქართველოს მოსახლეობის მიერ და არა პარლამენტის წევრთა მიერ მიუხედავად იმისა რომ საუბარია საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადასვლის თემაზე ამიტომ თუ იმ კონსტიტუციას ხელს არ ვახლებთ რომელიც უმავალი პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ უნდა შევიდეს ძალაში მაშინ საკითხი აღარ დგას ვინ უნდა აირჩიოს პრეზიდენტი პარლამენტმა თუ საზოგადოებამ მოსახლეობამ ჩვენი ქვეყნისა ამდენად შესაძლებელია ვისაუბროთ იმაზე რომ ნელი რაიმე იდეალური მოდელის შექმნა რომელიც ყველას დააკმაყოფილებს მაგრამ საერთაშორისო პრაქტიკა არსებობს და მასზე დაყრდნობით ჯერ უნდა რასაკვირველია რეფერენდუმის საკითხი უნდა იყოს ჩემის აზრით თვითონ წყობილება იქნება ეს საპრეზიდენტო ქვეყანა თუ საპარლამენტო გადაწყვეტილია მაგრამ მოგეხსენებათ რომ ამაზე სჯელობა კიდევ არსებობს თუმცა გადაწყვეტილია სრულიად მკაფიოდ საუთხარეს ორიენტირებული ჯგუფის მიერ რომელსაც ერქვა ბატონო დაუჭიროს ხარი მაგრამ ბიზინა ივანიშვილი და ქართველი ხალხი კი ამთხოვენ ხშირად საკუთარ ხედვას მაგრამ ერთი და იგივე არ არის ამიტომ ესე იგი მოსახლეობას გვახსოვს რა ტემპით გაგანი აგვისტოში რომ ჩამოიარეს 10 კაციანი ესე იგი მაგიდის ირგვლივ მჯდომ პირობებში კონსტიტუციის ავტორებმა და ჩათვალეს რომ მთელ საქართველოს გააცნეს ეს მოდელი და ყველა კმაყოფილი დარჩა ამ მოდელის შესახებ ძალიან მწირი ინფორმაცია აქვს მოსახლეობას და არ აქვს დაცნობიერებული თავად ის ფაქტი რომ ის რაც ბოლო წლებში ხდებოდა არა საპრეზიდენტო მმართველობის ბრალი იყო არამედ იმ პრეზიდენტების რომლებაც ქვეყანაში სირთულის წარმოქმნისთანავე დაივიწყეს რომ ქვეყნის პრეზიდენტები არიან და უმალ თავი შეაფარეს საკუთარი პარტიის პრეზიდენტობას პირველი მეორე და მესამე არჩეული პრეზიდენტი ჩვენი სწორედ ამის მაგალითი გახლდათ ამიტომ კონსტიტუციის თემა რასაკვირველია მტკივნეულია მაგრამ ვფიქრობ რომ საზოგადოების დიდი ნაწილის ჩართულობის გარეშე ასეთი გადაწყვეტილებების მიღება ნებისმიერი იქნება ეს კომისია თუ რაღაც ჯგუფი საპარლამენტო იქნება სამომავლოდ კიდევ უფრო მეტი ზიანის მომტანი გამიჭირდება მაგ ნაწილშიც ნდობა ამ ფრაზის რადგან ჩვენ ერთხელ უკვე მოვიხსნით რომ ბატონი პრეზიდენტი რაღაცა თვეების წინ უკვე დედამისის მანქანით აპირებდა თვითონ საჭიროებით გადაადგილებას ქვეყანაში ეს ჯერ როგორც ჩანს პროექტად რჩება ან შეიძლება დედამისი არ ათხოვებს მანქანას შვილს და ის ფაქტი ამდენადაც სხვა ტელეარხებიდან მოვისმინე გუშინვე ამ თემაზე რომ 300 წევრი დაცვის და წელიწადში 7 მილიონი ლარი მათ შესანახად არის გამოყოფილი ამ საქმიანობისთვის ანუ არ ამგონია რომ რამოდენიმე ათეული თუ როგორც ლაპარაკია თუ არცლების 300 ადამიანზე დაცვის წევრზე მის განკარგულებაში იქნება თუმცა აი ხატოვანი გამონათქვამებიდან მართალი გითხრათ მომეწონა მისი მსჯელობა რამდენი კარები აქვს რომელ სასახლეს და რამდენია დაცვა საჭირო რომ ყველა კარები იყოს გაღებული ამიტომ დაცვის გარეშე პრეზიდენტის დატოვება არის უპირველეს ყოვლისა სახელმწიფოს მიმართ უპატივცემულო დამოკიდებულება მაგრამ ის რაც დღეს ხდება არ ამგონია რომ ვინმე ოდნავ ჩაიხედოს საქმეში და ჩათვალოს რომ პრეზიდენტს დაცვა აღარ აყავს ან
მისი სურვილი იყო საკმარისი იმისთვის, რომ მას დაცვა არ გააჩნდეს. პრეზიდენტის დაცვა არის სახელმწიფო ვალდებულება, განურჩევლად იმისას, სურს მას ვინმე გვერდზე მოწმე ტყავდეს თუ არა. ამახალ ახალ პროექტს სულ ახალ რომელსაც ეხა უნდა პეჭი უყარო გააქვს ნანასის თუ არა თუ მარტო ამ პრინციპების დონეზე არა მე ვიცნობ იმას რაც თაროზე დევს და 3 წელია და გველოდება ეხლა რას აკეთებს პარლამენტი მე ვიცი რომ არა აკეთებს არა უკვე პრინციპსაც უნდა უყაროს თუ გახდეს არა მე დოკუმენტი მიჭირს ქუთაისში წინ და უკან სიარული და ამდენად პარლამენტთან ურთიერთობა აღარ ამბობს. გადასახადში კითხავთ რეფერენდუმი თქვენი აზრით რომ თქვენ თვითონ რეფერენდუმი უნდა ჩატარდეს სახელმწიფო მოწყობასთან დაკავშირებით. უნდა ჩატარდეს თუ არა რეფერენდუმი თქვენი აზრით ან ორიენტაციასთან და საგარეო ვექტორთან დაკავშირებით. კი ბატონო, ჩატარდეს, შევიტანოთ ეგ საკითხიც. არა, თქვენ ხართ უჭერთ ამას. არა, მე ამას კითხვის ქვეშ არ ვსვამ საერთოდ. ამიტომ შეიძლება ვიღაცა შეიძლება იმ ხაბურზანიან მოითხოვოს, რომ მოდი რეფერენდუმი მოვაწყო. გადამ რეწოლები თქვენ კოალიციიდან და რეწოლებს გადაყობა დავითაშო და ბევრი არის რომელიც რა, რომ რუსეთისკენ წავიდეთო? რომლებიც პრინციპის განცხადებებს აკეთებენ, რომ გაურკვეველია როგორ რას უწევენ ხალხს. რეწოლები კატეგორიულად უარსამობენ გასალების ორიენტაციას. მათი განცხადებები ვერ ვიტყვი რომ ისეთი გავლენიანი პოლიტიკური ძალა დაასახელეთ რომ საფრთხე უდგას წინ საქართველოს. დეფექტები თუმცა როცა ბიზნესი ამოწევს საგარეო ურთიერთობებში სომხეთი არის ჩვენთვის რაღაცა მინუსი და ეტალონი, ესეც რა თქმა უნდა რაღაცა კითხვას აჩენს და ეჭვებს და ეს არის კრიალოსანი გამონათქვამებისა, რომელიც მუდმივად ასაზრდოვებს დღევანდელ ოპოზიციას, მაგრამ როდესაც ადამიანი მეგობრული ვიზიტით არის ჩასული მეზობელ ქვეყანაში, რაიმე კომპლიმენტი უნდა უთხრას მათ. მაშინ როდესაც არა კრიალოსნები აი აქ აიკრიფა. თორე მე ამ თემაზე ცხადია არ მისაუბრია პრემიერ-მინისტრთან და ჩემი ინტერესი რა არის რომ ეს არის შეგნებული სვლები რაღაცა მიზნისთვის თუ ეს არის ექსპრომტ სხვადასხვა შეფასება შემიძლია მივცე. ახლა აქტუალიზაცია მე უკვე რაღაც ვფიქრობ რომ გარკვეული სტილია ასეთი პრობლემის აქტუალიზაცია ვიზიტის წინ. თუ ეს ასეა, ნახოთ შედეგი რა დგება. ეხლა რეალობა მოგეხსენებათ ისეთია რომ არც აფხაზეთის გავლით რკინიგზაზეა საუბარი, არც ყარსის რკინიგზაზე, როგორც იყო და რაც იყო ყველაფერი ისევე რჩება. ოღონდ საინტერესო იქნება ვიცოდეთ კომუნიკაციების რა გეგმა გააჩნია თავად უმცირესობას იმავე აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის მოსახლეობასთან, რომლის გარეშეც არანაირი პროგრესი არ შეიძლება მოხდეს. ელემენტარული კომუნიკაცია დავანებოთ თავი პოლიტიკას თუ გვაქვს რაიმე სფერო ისეთი, რომ ადამიანური კონტაქტები განვითარდეს მოსახლეობასთან, რომელსაც ჩვენ ოფიციალურად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობად ვთვლით. მაგრამ გვავიწყდება რომ მოსახლეობა არა მხოლოდ უნდა მიითვალო, არამედ მის მიმართ რაღაც ვალდებულებებიც უნდა იქონიო. მაგის პატიება როგორ შეიძლება?